გამარჯობათ, მე მინდა მივესალმო ჩემს მაყურებლებს ყველას, ვინც ისმენს დღეს ჩემს ხმას. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია თქვა, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო ლაივი, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ითქმება დღეს უახლოესი საქართველოს ისტორიაში. დღეს საქართველოში არის კრიზისი პოლიტიკური, ეს არის მტრობა საქართველოს უახლესი ისტორიის, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. დღეს სხვა ქვეყნის დავალებით იბრალებენ ჩემს ქვეყანაში სამშობლოს პატრიოტიზმს და ყველაზე მძაფრად დღეს ქართველებს ხვდება გულზე ის, რომ უახლოეს ისტორიაში, ვინ ჩვენ თავისუფლება, დამოუკიდებლობა მოგვიტანა, მისი ძაგება მიმდინარეობს, მისი ჩაძაღლება, ჩაფურთხება ერის წინაშე მიმდინარეობს და კაციშვილი მთელ ერში, რომელიც იბრალებს კონსერვატორობას, რომელიც იბრალებს ეროვნულ დემოკრატიული ღირსების დაცვას, არავინ არ არის, რომელიც ამას ყველაფერს პასუხს გასცემს. მე ჩავრთავ ირაკლი მილაძეს, ახალგაზრდაკაცია საქართველოდან, მე მასთან ერთად მინდა გავაგრძელო ეს ვიდეო. ქართველმა ერმა ვნახეთ და რაც ჩვენ ქართველმა ერმა მოვისმინეთ. გამარჯობა ირაკლი, მოგესალმები. დავითას გაუმარჯოს, როგორ ახარ? სასიამოვნოა ძმაო, შენი ხილვა ჩემთან ეთერში ყოველთვის სასიამოვნოა. სამშობლოდან მოვისმინო ხმა ისეთი ახალგაზრდა გაუყიდავი კაცის ჩვენ დროში, როგორიც ჩვენ ახარ. ყველანაირი ფამილიარობის გარეშე ახლა მე და შენ ძალიან განსხვავებული პოზიციები გქონდა შეიძლება ბევრ ამეებზე, მაგრამ ეთყობა დღევანდელი დღის ეთერი და ჩვენი შეხვედრაც აქ შემთხვევითი არ არის, როგორც შემთხვევითი არისო ქართული ეროვნული ხელისუფლების და ძალის გინება, ვინც ჩემერს თავისუფლება მოუტანა. ირაკლი, გესმის ჩემი? კი, მესმის და აი შენ სიტყვებზე, რომ ჩვენ ბევრ ამეში შეიძლება განსხვავებული აზრი გვაქვს, ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთში არათუ ის უნდა ვეძებოთ, რა გვაშორებს, რა გვაცალკევებს, არამედ ის, რა გვაერთიანებს. და ზუსტად ის არის, რომ 9 აპრილი და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და ის ეროვნული გმირები, რომლებმაც ეს ქვეყანა აი აქამდე მოიტანეს. და დღეს თუ ზოგზოგი ერთები საუბრობენ იმას, რომ თურმე ეს ყველაფერი მოჩვენებითი თავისუფლება და მათი მონაპოვარი, ვითომ ესე რაღაცა ის ყოფილა, ბუტაფორია. ეს ყველაფერი ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევძელით იმის შენარჩუნება, უფრო მეტის გაკეთება ვერ შევძელით. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იმ 30 წელიწადია, რაც პოლიტიკოსები, ვინც არიან ეს პოლიტიკოსები დღევანდელ პოლიტიკურ სივრცეში, მათი დამსახურება. და ეს ადამიანები ბოდიში და ფეკალიები ტივტივებენ მაღლა, მხოლოდ იცვლიან ბელადს, იცვლიან პოლიტიკურ გუნდს, მაგრამ იდეოლოგია ერთი რჩებათ, რომ ეს ქვეყანა უნდა გაანადგურონ და ადამიანებს, რომლებსაც შესწევ ძალა იმისა, რომ ქვეყანა გამოიყვანონ ციხიდან, ზოგი ქვეყნიდან გარბის და ზოგი კიდე დაჭერილი ციხეში არის. აი ესეთი მდგომარეობაა და მადლობა შენ, რომ მომიწვიე შენს ლაივში და მაქვს საშუალება ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ამაზე. ახლა მადლობა შენი მონოლოგისთვის და მე მინდა რომ საზოგადოებას მოუწოდო, რომ მაქსიმალურად გაავრცელონ ეს ვიდეო ბლოგი. ჩვენ პუტჩისტების ტელევიზია არ გვიკეთებს საინფორმაციო გაფართოებას, რომ ეს მთელმა საქართველომ ნახოს, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ჩვენი სიტყვა მთელ საქართველოს გავაგონოთ. ჩვენ სუფთა ადამიანები ვართ, რომლის სიტყვაში ვინმე სისხლზე გადახდილი ფული არ არის. კი, მე ირაკლი მილაძესთან შეიძლება ბევრ ამეზე მქონდეს უთანხმოება, ბევრ ამეზე მქონდეს ასთა სხვადასხვაობა, მაგრამ მტრობა ამ კაცთან არ ამაქვს. დღევანდელი ჩვენი საუბრის მოტივი ეს არ არის ჩვეულებრივი მოტივი. გააზიარეთ ეგ ვიდეო ბლოგი, ანახეთ თქვენ მეგობრებს, თქვენ შვილებს. აქ არავინ არ შეიგინება, აქ სპეციალურად არ ვიგინები, ძალიან მინდა ირაკლი ვიგინო, მაგრამ არ შევიგინები, იმიტომ რომ მტერს მე მოტივი არ მივცე, რომ ეს ვიდეო ბლოგი არანახონ პატარებს, მცირეწლოვანებს, ადამიანებს, სადაც იტყვიან, რომ ჩვენ ტუტუცები ვართ, ჩვენ უზრდელები ვართ, მაგრამ ვინც მიცვალებულთა ღირსებას შეეხო, ვინც ჩვენი გმირები შეურაცხო, დამიჯერებ ეთყობას და დამეთანხმები, რომ ის გინებაზე მეტის ღირსია. ქართველებო, რაზეა იცით საუბარი? თქვენ შეიძლება არ იცით რაზეა საუბარი, მაგრამ მე იძულებული ვარ ეს თქვენ გაგიმხილოთ და ყველა ნახავთ ამას. ეგრეთ წოდებული ტელევიზიის ეთერში, რომელიც თავს კონსერვატიული იდეების დამცველად აცხადებს, ეს არის ალტინფო. თუმცა გვიტყვი, რომ ამის უკან დგას კონსტანტი ვიღაცა მორგოშია, ემალება ამ ტელევიზიას. ესაა ჩვეულებრივი
ფარდა მისი სახის უკან ირაკლის ზაქარაიშვილმა, რომელიც არის თვითგანცხადებული ადვოკატი და საქართველო არ არის ისეთი ქვეყანა, რომ პრეისტორია დაგვავიწყდეს. ეს არის სისხლის მსმელი დათა ახალაიას ადვოკატი და მეგობარი. ეს არის დღევანდელი უშიშროების ყოფილი ვირთხის გოგაშვილის უახლოესი მეგობარი, რომელმაც თემირლან მაჩალიკაშვილს თავში ტყუიატკიცა და მამის სიტყვაზე დააგდო. ისე დააგდო, აცხადებს, რომ 9 აპრილი ეს იყო პროექტი ქვეყნის სპეცსამსახურების, რო ზღვიად გამსახურდია არარაობა ყოფილა, რომ მერაბ კოსტავა არავერ არარაობა ყოფილა და ერის მონაპოვარი, რომელსაც დღეს სახელმწიფო დგას ქართული, ის ყოფილა შეცდომა და ის ყოფილა მართული პროცესი. მე მომიტევეთ ჩემი ემოციებისთვის, მე შეიძლება ძალიან ბევრ რამეში ვწდები, მაგრამ მე ვერ შევწდები იმის შეფასებაში, რასაც ახლა ვამბობ. ირაკლი, მე უყურებ და ხალხს რეაქცია არა აქვს ამაზე. ეს ჩვეულებრივი გრძნობა გახდა საქართველოში, რომ ესეთი რაღაცა უნდა მიიღონ. მალე ალბათ ისტორიის წიგნშიც დაწერენ, რომ ირაკლი ზაქარაიშვილის იდეოლოგია მარტალია და ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა ეს ყოფილა არარაობა, გამიგე? იცი რა, ჩემო ძმაო, მე შეიძლება სიტყვა გამიგზელა, მაგრამ სანამ შენ აუცილებლად დაგისვა მაგ საქართველოში კითხვას, მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. ხალხი, რომელიც დღეს გამოდის და ვირიშვილს მიძახის, მე უნდა ვთქვა, როგორი ვირიშვილი ვარ. ჩემი მამა იყო ინვალიდი კაცი. 3 წელიწადს ნახევარი გაატარა კაგების ციხეში. იმის გულისთვის, რომ ეროვნული ლიტერატურის გამრცელებელი იყო, ანუ ანტისაბჭოთა ლიტერატურას ავრცელებდა, რომ ეს ნაძირლები დღესადაც დგარან თავისუფლება მოეპოვებია. გესმის ირაკლი ჩემი? კი, მესმის. და აი ესეთი ვირიშვილი ვარ მე, და მე თუ ესეთი ვირიშვილი ვარ, ამ კაცმა საკუთარი მეგობრები არ ჩაუშვა. ვინახართ თქვენ მარტინენკოები, ვინახართ თქვენ მორგოშიები, ვინახართ თქვენ სხვა გვარის შვილები, რომლებიც დღეს მე მიგინებთ მამას, მიგინებთ ზვიად გამსახურდიას, ასევე მიგინებთ მერაბ კოსტავას და სულში აფურთხებთ ქვეყანას, რომლის იდეაზეც დღეს თითქოს და დემოკრატიულად ვითარდებ. მე მინდა სპეციალურად დაგიძახი ამ ეთერში. მე მინდა არათუ მარტო შენი იდეოლოგია და ღირსება დააფიქსირო აქ, მე მინდა მოგვიყვე ჩვენ ყველას, ვინ არის ეს ირაკლი ზაქარაიშვილი და რა შეხებები ქონია შენ მაგასთან. მოკლედ, სანამ მაგას ვიტყვი, რა თქმა უნდა, რასაკვირველია, რომ აღწერ თავიდან ბოლომდე მე რა შეხება მქონია. ჯერ რაღაც პატარა შეჯამებას გავაკეთებ იმისა, რაც მაგ ადამიანმა ეთერში განაცხადა, რომ თურმე ეს ყველაფერი შიგნიდან დაგეგმილი იყო, რომ 9 აპრილს ეგეთი რამე მომხდარიყო და ხალხი დაეხოცათ. ვინც უყურებს ამ გადაცემას, ჩემი სიტყვები მოგონილი არ არის, ეს არის ღია ეთერი, შეგიძლიათ ნახოთ, არის როგორც სოციალურ ქსელში, ისე YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ და ვინც დაინტერესდებით, მე შემიძლია პირადში ჩაგიგდოთ და დათომაც ჩაგიგდოთ. მოკლედ, ირაკლი ზაქარეიშვილი, ადამიანი, რომელიც დათა ახალაიას, რავი, ბაჩო ახალაია, როლანდ ახალაიაზე აბოდებდა და ყველანაირ კონტექსტში, ყველანაირ ბრუნვაში ამართლებდა ამ ადამიანებს და საუბრობს, რომ თურმე როლანდ ახალაიას მართველობა ეს იყო რაღაც სამეგრელო საყვავება, როდესაც ადამიანებს აწამებდნენ და კლავდნენ და უბედურებდნენ. აი ამ ადამიანზე აქვს ესეთი სენსიტივები ამ პიროვნებას. მაგის გარდა კიდე რასაც საუბრობდა, რომ თურმე ტაშფანდური ჰქონია 9 აპრილს, 99 წლის 9 აპრილს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობას ითხოვდა ის გმირი ხალხი, თურმე ტაშფანდური ყოფილა და ეს ყველაფერი ზვიად გამსახურდიამ და სხვა ლიდერებმა გამოიყენეს იმისათვის, რომ ხალხი ჩაეხოცათ იქ. ეს მეორე კიდე. ახლა რაც შეეხება იმას, ვინ არის ირაკლი ზაქარაიშვილი, ეს არის ადამიანი, რომელიც 2012 წლის შემდეგ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, იყო მაშინდელი მაღალჩინოსნების ადვოკატი და როდესაც ამოიღეს ციხის კადრები არა, სამალავები, როდესაც აღმოაჩინეს სამეგრელოში, იქ აღმოჩენილი იქნა ამ ადამიანის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები და ამ ყველაფერს მე ვამბობ იქიდან გამომდინარე, რომ ამ ადამიანს ჩემთან ქონია მიმოწერა, ჩემთან პირადად შემხვედრია ქუჩაში, მეტროში მინახავს, რას აკეთებს ეს ადამიანი. ეს ადამიანი არის ცვედანი, ძველ ქართულად რომ თქვათ, ეს ადამიანი არის ჰომოსექსუალი, რომელიც ასევე პედოფილიზმიც არის, როდესაც ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში შენი ხმა იჭედება ინტერნეტით და ძალიან გთხოვ, გაიმეორო ახლა რაც თქვი კარგად.
მოკლედ, ირაკლი ზაქარიაშვილმა პირველად მომწერა 2013 წელს, საიდან და მოუვიდა აზრი, რომ ჩემთვის უნდა მოეწერა, ან რა შემატყო იმისა, რომ მე ჰომოსექსუალიზმის მიმართ ლტოლვა მქონდა, ან ესეთი რაღაცა. დამიწყო საუბარი იმაზე, მაშინ ფეხბურთს თამაშობდი, რომ თურმე ბუცებს მიყიდი და სპორტულებს მიყიდი და უზრუნველყოფდა ჩემს სპორტულ ცხოვრებას ყველანაირად და 19 წლის ვიყავი მაშინ და ჩემთვის კი ვფიქრობდი, მეთქი, ანუ მაშინ არ იყო ესე ფართოდ რა, 2012 წლამდე, დღეს რო არის ესეთი პროპაგანდა, არ გამოვიყენებ იმ სიტყვას, რის გამოც შემდეგ დაგუბლოკავენ. არა, არ გინდა. ხო, მაშინ ცოტა რაღაცნაირად იყო რა, არ იყო ესე ღიად საუბარი რაღაც და მიკვირდა კიდევაც თან ასევე რაღაც სხვანაირად ვუყურებდი და მე ვუთხარი, რომ რატო უნდა გაეკეთებინე ხა, მეც მაინტერესებდა, რა თქმა უნდა, ის ადამიანი შემოვიდოდა, ერთი რეებსი ლაპარაკებდა და რატო მაინც და მაინც მე. და როგორც მითხრა, თურმე მას სურდა პერსპექტიული ახალგაზრდები წაეხალისებინა. ამის შემდეგ სადგურის მოედანზე, ეგრეთ წოდებულ ვაგზლის მოედანზე მხვდება ეს ადამიანი, შემთხვევით სკუტერით მოდიოდა, სავარაუდოდ ეხა ვერ მიცნო ზოგადად ეხლა როგორც არის ფსიქოლოგიურად, ფსიქიკურად ზრდასრული ადამიანები, რომლებიც აი ასეთი ცხოვრებით ცხოვრობენ, ისინი ცდილობენ ზეგავლენა მოახდინონ მათზე, პატარებზე, რომლებიც ჩამოუყალიბებლები არიან და მათზე ფსიქოლოგიური და ფსიქიკური ზეწოლა ადვილია. და შეცდენაც რასაკვირველი ირაკლი, იჭედება შენი ლაივი, ძამია. ვიცი რომ ძალიან ბევრი მტერი გყავს, ახლა ამ სიმართლეს რო ვლაპარაკობ. გესმის ჩემი? ირაკლი, ძალიან გთხოვ დამიკავშირდი, იმიტომ დღეს მთელი საზოგადოება, მთელი ერი, ჩვენი ერი ელოდება ამ სიტყვას, იმიტომ რომ ეს გოშია მამაძაღლი. ეს მართლა მამაძაღლი მარტინენკო, ეს მართლა ვირიშვილები იბრალებენ ქვეყნის პატრიოტულ ღირსებას და პედერასტების პარტია აქვს და მათი დედა ვატირე. მე ამ ნაბიჭვრებს, ამ ღორის შვილებს, ამას და ჩვენ მამებს, ჩვენ ღირსებას, ჩვენ ერთშეურაცხყოფენ და როგორ უყურებთ ერი შვილებო, როგორ უყურებთ ამას ახალგაზრდა ბიჭს, ეს მორგოშიას პარტიის წევრი თავაზობდა რაღაცა ურთიერთობებს, რაღაცა კი არა კონკრეტულ ურთიერთობებს, სექსუალურ სიტუაციას. შენ ნაძირალა, შე ოხერო, მიწაში ხარ ამოსაღები, მაგრამ ვაირო საქართველოსი არა ვარ, ვაირო ტოლვილი ვარ ამ ქვეყნისთვის, ამ ღირსებისთვის პოლიტიკური ნიშნით და დევნილია ჩემი ოჯახი, როგორც ჩემი ძმა. ირაკლი, ძალიან გთხოვ, იქნებ ჩამერთო, მეგობარო, მე ყველანაირად ვეცდები რომ შენ შემოგიყვანო ჩემთან ერთერში, რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვუთხრათ ჩვენი სიმართლე, ის რაც სიმართლეა, რასაც ეს მალავს, თუ ვინმეს გესმით ახლა ეს მაგ, მე არ ვიცი, მე ძალიან ბევრჯერ გამხდარ ვარ მსხვერპლი ფსევდოპატრიოტული გაერთიანებების, ძალიან ბევრჯერ მიძახოდნენ, მივიდოდ იქ, ძალიან ბევრჯერ მიწყდებოდა გული, მივიდოდ იქ, ნახულობდი ვაშკაცბიჭებს მოტყუებულს. იქნება თქვენც ასე ხართ მოტყუებული, დარწმუნებული ვარ თქვენც ესე ხართ მოტყუებული. არ შეიძლება მორგოშია კაცი იყოს, არ შეიძლება ვიღაცა ნემსაძეებს, თუნდაც ძმებ ნემსაძეებს ვიღაცა მარტინენკო მასწავლიდეს სამშობლოს სიყვარულს, ეს არ შეიძლება, ესე მოხდეს. გვარის გამო კი არა, მეგობარი იყო ჩემი თამაზი ნიკიტინი, მაგრამ პირველი მოხდა წვია გულში ამ ქვეყნისთვის, იმიტო არა რომ გვარი აქვს მარტო ესეთი სლავური, არა, მაგიტო არა, უბრალოდ კაცები არ არიან ეგენი, ეგენი ვაშკაცები არ არიან. ირაკლი, შევეცდები ჩაქრთო. ირაკლი, შენ აუცილებლად უნდა შემოხვიდე ჩემთან ეთერში. როგორ გესმის ჩემ მეგობარო? კარგად, კარგად, და გავაგზელებ რა იქიდან სადაც გავჩერდი. მოკლედ, სკუტერს აჩერებს ეს ადამიანი. სკუტერს აჩერებს და მეუბნება, რომ ხო არ გაგვესეირნაო ხა. რამდენად ის არის, რა ქვია, ლოგიკური ის, რომ უცხო ადამიანს მით უმეტეს, ეხლა მაგასთან მე ბავშვი ვიყავი, მაშინ მით უმეტეს აჩერებს და სკუტერი დგასეირნებას მთავაზობს. მით უმეტეს, როდესაც ვიცი მანამდე რა აქვს მოწერილი, მაშინ მე ვუთხარი, რომ მეთქი შენ ირაკლი არა ხარ ზაქარიაშვილი და კიო საიდან მიცანიო და ეხლა ხო არ ვეტყოდი რომ იქიდან გიცანი მეთქი, თქვენ მეთქი ის არა გაქვთ რაღაც არასამთავრობო, რაღაც კონსტიტუციური მუხლიო, მე რამდენიღაცა 20 რაღაცა თუ რაღაც 50 რაღაცა. ხო და მოკლედ წამოვედი. მე ხა საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობდი და მეტროში ხშირად ჩავდიოდი და ერთი მინიმუმ სამჯერ მყავს ეს ადამიანი ნანახი, როდესაც მეტრო შემოდის, ვაგონ ის მატარებელი შემოდის,
იყურება აქეთ იქით, საით ნახოს პატარა ბავშვი, რომ იქით შევიდეს. ეგეც ბევრჯერ მინახავს. ხოლა როდესაც ამ ადამიანმა დაიწყო ქართული ოცნების დაცვა და ნაციონალური მოძრაობის ლანძღვა, ახლა ნაციონალური მოძრაობის ლანძღვა მე რო ვიცი და შენ რო ვიცი, მეორე არ უნდა ეგეთ ახლა ეგ არ გვესწავლება და სწორიც არის, მაგრამ რამდენად გეკუთვნის ეგ მეორე საკითხია და მე რო დავუწერე რომ მეთქი შენ ახალაიების ადვოკატი იყავი, ესე საუბრობდი რომ თურმე როლანდ ახალაია მააყვავა და განავითარა სამეგრელო და მით უმეტეს ისიც დავუკონკრეტე რომ შენ ესეთი ესეთი პიროვნება ხარ, ესეთი ცხოვრების მიმდევარი ხარ და შენ რატო საუბრობ ისე თითქოს ანუ გრცხვენია შენი ცხოვრების წესი? შეიძლება ბევრი ადამიანი იყოს მაგ ცხოვრების წესით მცხოვრები, თუნდაც ჭაბუკიანი ავიღოთ, რომელსაც ქუჩა აქვს თბილისში გახსნილი სააკაძის ძეგლთან და ერთ-ერთი პატივსაცემი ადამიანი იყო საბჭოთა კავშირის ეპოქაში ჯერ კიდევ მაშინ. ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ როდესაც შენი ცხოვრების წესი, ესე რომ ვთქვათ, გიტყდება, გრცხვენია, ეს უკვე სირცხვილია მართლა, შენი ცხოვრების წესი სირცხვილია, თვითონაც სირცხვილი ხარ. ხოლო ამ ადამიანმა მომწერა ფეიკი აკაუნთით, რომ მე ენას კბილი დამეჭირა და 2018 თუ 19 წელს, როდესაც ჭუბი მოგვივიდა უცხოელებთან, სადაც ქართული გოგოს აწუხებდნენ და იქ კარგად მოხვდათ სხვათა შორის იმ უცხოელებს, მაგრამ კარგად მოხვედრამდე წინ უძღოდა ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებმა ჩემზე და იმ გოგოზე ფიზიკურად იძალადეს და ეს ყველაფერი კამერებით იყო დაფიქსირებული და ამ ადამიანმა თქვა, რომ ვითომ ამ ინციდენტს გააცოცხლებდა და მე მივიღებდი შესაბამის პასუხს, რომ ვითომ ციხეში დამიჭერდნენ. ჯერიმი ირაკლის დედავატირე, რომ ირაკლი ზაქარიაშვილის ესეთ დამუქრებაზე გაჩერდება და მერე კიდე იმ ირაკლი ზაქარიაშვილის დედავატირე, ვინც არ მოვიდეს და არ მაგებინოს პასუხი ერთიაბა და თუ იმაზე მივა საქმე, რომ თურმე მე გამიცოცხლებს მაგ საქმეს, პირველ რიგში მოდი იმ ამერიკელის და ქუვეითელის დაჭერა მოუწევთ, იმიტომ რომ კადრებში როგორც ჩანს ეს ყველაფერი დამეხმარა მე, რა თქმა უნდა, იმაში რომ თავი გამემა გასამართლებელი არაფერი ამჭირდა, მაგრამ რეალურად დაენახა საზოგადოებას, ვინ იყო იქ დამნაშავე. ხოდა აი ამით ცდილობდა ჩემზე ზეგავლენას, რომ ვითომ ეხმა არ ამომეღო, მაგრამ ის ადამიანი არა ვარ. გემუქრებოდა რა ირაკლი, როგორც მოდი პირდაპირ დავარქვათ ამას, რომ გემუქრებოდა, კომპრომეტირებდა, რომ თუ ხმას ამოიღებ დაგეძლე, შენ თავს დავაჭერია. ეგ იყო. ხო და ჩემთვის შოკი იყო პირველ რიგში ის, რომ ირაკლი ზაქარიაშვილი თურმე ალტინფოს პარტიის წევრი გამხდარა და კონსერვატორი გამხდარა, ეს ცვედანი კაცი, მერე ახალაიების ადვოკატი, ეგ მეორე და მესამე ის, რომ ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას, შეიძლება ადამიანი პიროვნულად არ მოგწონდეს და მე თუ სიტყვაზე ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას მიმართ მაქვს დადებითი შეხედულება და ჩემთვის დღესაც ერთ-ერთი არა, ერთადერთი ადამიანები არიან, რომლებიც იყვნენ მართლაც ეროვნული იდენტობის სადარაჯოზე გამომხატველები და ეხლა მე არასდროს არ ყოფილი ორი ისე, რომ ბელადომანი ყოფილიყავი დაავადებული. არც ზვიად გამ არც ისა ვარ, არც ესა ვარ, უბრალოდ რეალურად ვაფასებ იმ პროცესებს, იმ მოვლენებს და პოლიტიკურ დღის წესრიგს და ჩემს ქვეყანაში მათზე უკეთესი არავინ არ ყოფილა და მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ კიდე აიხანი ვერ იქნება. და აი ეს ადამიანი, რომ საუბრობს ამ ადამიანებზე, რომლებმაც მერაბ კოსტავაზე როგორ შეიძლება ადამიანმა ილაპარაკოს, რომელმაც ციმბირის სიხეები გამოიარა ადამიანი, ძვალი და ტყავი იყო, შიშველი შეაგდეს რამდენჯერ ციხეში იქ საყინულეში და ადამიანი თავიდან ბოლომდე თავისუფალი იყო, შეზღუდული იყო რაღაც მატერიალური შესაძლებლობებით, მაგრამ სულიერად იყო თავისუფალი და ეს ირაკლი ზაქარიაშვილი და კიდევ სხვანი და სხვანი ვნებების და სურვილების მონები, ეს ყველაფრიდან გადახრილი ადამიანები, თავი დავანებოთ კაცო ორიენტაციას, ყველაზე მთავარი არის შენ როგორი ღირებულებები გაქვს, ეროვნული იდენტობაზე როგორ უნდა ისაუბროს ირაკლი ზაქარიაშვილმა, ჩემთვის მართლა შოკი იყო. ამას ორჯერ ვუყურე, ამ გადაცემას ვუყურე ორჯერ, კარგად გამიაზრებინა ირაკლი ზაქარიაშვილი, ჯერ რატო ყავდათ მიჭრეული, ვინ არის, აი რას წარმოადგენს ადვოკატის იქით, მით უმეტეს რომელი პროცესი აქვს მოგებული ან რომელი პროცესი წაუყვანია ისე, რომ ადვოკატად აღვიქვათ, ანუ
რა გააკეთა იმისა, რომ თუნდაც კარგ ადვოკატად ვიცნობთ, კარგ ადვოკატზეც აღარ არის საუბარი, კაცო. ნორმალურ ადვოკატად ვიცნობთ, ჩვეულებრივი მონა იყო ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ დაუდეს კომპრომატები, აჩვენეს ის თავისი ვიდეოები, როგორ ერთობოდა სააკაშვილის პერიოდში და შესაბამისად, არათუ ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო, რა თქმა უნდა, და მაგისი პოსტებიც რო ნახოთ, ძველი, თუ არ წაუშლია, იქ უწერია კარგად, როგორი მეხოტბია ამ ხელისუფლების და დღეს როგორ გახდა თურმე არც ინფოელი. აი ეხავს რა მართ ირაკლი, თუ შეიძლება შენიშნებართვით, მე მინდა რა თქმა უნდა, ეხა საქართველოსი ბნელა და საფრანგეთში ბნელა, მაგრამ ეს იმას ხო არნიშნავს, რომ მორალში ბნელა, ღირსებაში ბნელა, სინდიში ბნელა, სარწმუნოებაში ბნელა, ეროვნულ ძალებში ეთყობა ბნელა. მაგრამ მე მინდა დაგიძახოთ იქ ვინც პატიოსნები ხართ და მოტყუებით ხართ მიყვანილი მორგოშიას ეგრეთ წოდებულ პარტიაში. კაცი, რომელიც ახალგაზრდა ფეხბურთელ ბიჭს ამას შესთავაზებს, კაცი, რომელიც ითანამშრომლებს ნაციონალურ მოძრაობასთან ინფორმაცი როგორიც იყო, კაცი, რომელიც ქართული ოცნების ისეთი მეხოტბე იქნება როგორიც იყო, კაცი, რომელიც ხდება ეგრეთ წოდებული სატელიტური პარტიის წევრი და ასე აგინებს ეროვნულ ღირსებას, რა გესაქმებად თქვენ მაქ, თუ თქვენ ერთი არ ახართ ამ მამათმავალის, ამ პედოფილის, ამ ღირსება შერყვნილი ადამიანის. წამოდით, დატოვეთ მაქაურობა, იმიტომ რომ მე გულახდილად გეუბნებით. როგორც დღეს ჩემი და ირაკლი მილაძის ლაივი არ არის შემთხვევითი, ისე მაკაცის მხრიდან ეროვნული ღირსების დინება არ იყო შემთხვევითი და მის უკან დგას ზუსტად კონსტანტინე მორგოშია. და ბევრი კიდე სხვები ახლა დღეს რო თავს იმართლებენ, რომ ჩვენი პარტიის წევრი ნამდვილად არ არისო ეს ირაკლი ზაქარა. როგორ არ არის? მის გვერდზე ოფიციალურად დაწერა, რომ თქვენი წევრია, თქვენთან არის თანაზიარი და თქვენგან აქ ბარძიმიდან ღვინო მოსმული. ხო და ნუ უმალავთ ამას საზოგადოებას და ნუ ცდილობთ თქვენ მას თქვენ სახეზე გადაიკრათ ნიღაბი. ერმა ყველაფერი კარგად ნახა, ერმა ყველაფერი კარგად იცის და არც ის არ ყოფილა შემთხვევი, როდესაც ესეთი მეძავი და გარყვნილი კაცი აი იმ ბიჭებს ხუთი რიცხვის მოვლენებზე ადვოკატად მიუქციეთ 200,000 აგროვების შემდეგ, რაც გამოუღეთ ემიგრანტებს ფილტვიდან და გულიდან და სისხლიდან და ყელიდან. და როგორ ბრძოლობენ ეს ხალხი ემიგრაციაში იმის გულისთვის, რომ საკუთარი ოჯახები არ ჩინოს, მე ნამდვილად არ მესწავლება ემიგრაციაში წასულ ხარს. მართალია, მე არავარ აქ სოციალური თემებით მიგრანტი და ემიგრანტი, მაგრამ მე ხომ ვიცი, მე ხომ უყურებ ჩემი ერის გაჭირვებას. თქვენ უსინდისუებო, თქვენ არაადამიანებო, შეეშვით ქართველი ერის გაძარცვას, როგორც ღირსების, ისე მატერიალური დონიდან და ისე ეროვნული ღირსებების წარყვნას. ირაკლი, ძალიან რთულია, მე არ მეძინა ღამეები. არ მეძინა ღამეები, როდესაც მე ამ ყველაფერს ვისმენდი და ძალიან რთულია ამის ატანა, რომ ვიღაცა იბრალებდეს პატრიოტიზმს ასეთ დონეზე და ასეთ დონეზე აფურთხებდეს ქვეყნის უახლოეს ისტორიას სულში, რაც მე მაგალითად მოვისმინე. ეს ხო არ არის ჩემი სიტყვები, მე ხო არ მომლანდებია, ძმაო, შენც ხო მოვისმინე ყველაფერს შენი ყურით, რაც იმანი ორჯერ მოვისმინე და მინდოდა კარგად გამიაზრებინა, რაზე საუბრობდა, როგორ კიდე გადავახევდი კიდე უკანე ორჯერ მოყურე თავიდან ბოლომდე და რაღაც მომენტებს მოყურებდი, ერთი ალბათ ხუთჯერ გავამეორე და ყველაზე მთავარი კიდე რა არის ამ ყველაფერში, ხა მე ბოლოს ეკლესიაში ვიყავი ალბათ ერთი თვის წინ, როდესაც ბებია ჩემი გარდაიცვალა და ღვინო წავიღე როგორც ხდება ხოლმე რა ოჯახიდან, რომ წესი აუგონ და ასე შემდეგ. ბოლოს ვიყავი და ვერ ვიტყვი იმას, რომ მე მაგარი მართლმადიდებელი ვარ და ყოველდღე ლოცულობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემზე უარესები არიან ის ადამიანები, რომლებიც დღეს მართლმადიდებლობის დამცველებად გვევლინებიან და პოლიტიკური ვაჭრობის საგნად აქციეს ქრისტიანობა, ჯვარი და ეკლესია. ეს ადამიანები ეკლესიის ფონზე ირეკლამებენ საკუთარ პარტიებს, საკუთარ ტელევიზიებს და საზოგადოებას, რომელიც მართლაც უკვე გადაღლილია და ეძებს იმ მაშველს, რომელიც ნებისმიერ პოლიტიკურ ძალაში დაინახოს, აღარ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება, ეს ადამიანები მათ ატყუებენ. ჩემთვის სამწუხაროა, რომ ისაი, როდესაც მე წერ რაღაცაზე ან ვიღაცაზე, რომ მით უმეტეს ფაქტებით წერ და არ ვსაუბრობ მე იმაზე, რომ მაგალითად ვიღაცა ცუდი ადამიანია, სუბიექტურ აზრს არ ვწერ, ობიექტურად ვაფასებ ყველაფერს, თუნდაც იმას, რომ განიხილეს ამ გადაცემაში საწვავის თემა და თურმე
სახელმწიფო და ბიზნესი არაფერ შუაში არ არის, როდესაც სახელმწიფომ 2016 წელს აქციზის გადასახადი გააორმაგა და როდესაც საუბრობდით იმაზე და ასეც იყო მჯერა, რომ ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში მიდიოდა 1 ლარი და ამ ყველაფერს ძიძიგური კალაძე და ივანიშვილი ღიად ამბობდნენ 2012 წელს, თვითონ 1 ლარი მიდიოდა მიშას ჯიბეში, სავარაუდოდ მიდიოდა მჯერა. დღეს როდესაც 400 და საწავის ფასი, რატომ არაკლებს ხელისუფლება აქციზის ფასს, რომელიც იყო სააკაშვილის დროს ნახევარი, ასევე რატომ არის გაუკონტროლებელი, თუნდაც ის რომ მივდივარ ბენზინ გასამართ სადგურზე და იქ 10 ლიტრის მაგივრად მისხამენ 8 ლიტრს, ესეთ ჩვეულებრივი მაფია, სახელმწიფო მისცა ამ ბიზნეს ყველაფრის უფლება იმისა, რომ რაფაშიც უნდა იმფაში გაყიდონ საწავი, შესაბამისად არჩევნებზე მათ უნდა მიუვიდეთ ის წილი, რომელიც პლაკატების გამკველებისთვის, კოორდინატორებისთვის, თვითონ პლაკატებისთვის ჭირდებათ, მერე 50 ლარების ჭირდებათ ქუჩის ბიჭებს, რომ დაურიგონ, რომ შემდეგ უკვე ხალხზე მოახდინონ გავლენა. ეს ყველაფერი არ განიხილეს და თქეს, რომ თურმე საერთაშორისო ბაზარზე საწავი გაძვირდა. და თურმე ევროპაში 2 ევროღირს საწავი 2.50 და ლარებში თუ გადავიყვანთ, ეს 10 ლარამდეც ადის. მაგრამ ის არ იციან, ეტყობა ამ ადამიანებმა და რასაკვირველია, რომ იციან, თუ რამდენია იქ ხელფასი, რამდენია მინიმალური ანაზღაურება და საათში რამდენს უხდიან. იქ ადამიანი, რომელიც 1 საათში იღებს. ნაკლის ძალიან დიდი ბოდიში რა, ევროპაში მე თვითონ ცხოვრობ და მორგოში ასავით 1 ლარად ჰექტარ მიწარს აქ ვერავინ ვერ გაიფორმებს, ხო და თუ გაიფორმებს აღმოჩნდება ციხეში. აი მაგალითად საფრანგეთში რო ახლა ვიღაცამ ადგეს და 1 ლარ 1 ევროთ აქ ჰექტარი მიწა გაიფორმოს, დამიჯერეთ რა. გამიჯერეთ რა, იმას მარტო ციხეს არ დააჯერებენ, რომელ პოლიტიკურ მოღვაწეობაზეა ლაპარაკი. ჩვენ არ მივილტვით როგორც ქვეყანა ევროპისკენ, ჩვენ არ მივილტვით როგორც ცივილიზაციისკენ და ყველაზე მეტი ცუდი რა არის ისიც, ჩვენ არანაირი თვითგანვითარებისკენ არ მივდივართ. ირაკლი, ნუ გიკვირს ჩემო მეგობარო, რომ მე ძალიან მინდა ეხლა შენ ცდებოდე, რომ მე ძალიან მინდა ღამე ვიძინებდე იმასთვის, რომ ახალგაზრდა ბიჭია და იქნებ რამეში შეცდა. არ გეჭინოს ჩემგან ეს რა, იმიტომ რომ ჩვენ შორის ასაკი შეიძლება დიდი არ არის, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ შეიძლება შენზე მეტი დიდი წვალება ვნახე, მაგ ამის თქმის უფლებას, მაგრამ იცი რა, არ ახარ შენ ცდარი კაცი. ხანდახან შენ ჩემზე მეტად ჭკვიანადაც ფიქრობ და მართალიც ახარ, მე ბევრჯერ უნდა ვაღიარო ეს, მაგრამ დღეს მე ტრაგიკულად შეძრძუნებული ვარ იმისთვის, რომ ჩვენი აზრები ერთმანეთს დაემთხვა. მე ვისურვებდი, რომ ესეთი რაღაცა არ მომხდარიყოს, რომ ასეთ რაღაცაზე ჩვენ არასოდეს არ გვესაუბროს, რომ ქვეყანაში კონსერვატორიზმის სახელით, ღირსების სახელით, პატრიოტიზმის სახელით ლაპარაკობდნენ ჩვენი ქვეყნის უახლოესი ისტორიის მოსპობაზე. რომელ ბენზინზია, რომელ მატერიებზია ლაპარაკი, კაცმა პირდაპირ ეთერში გაგვიუპატიურა ჩვენი ეროვნული მონაპოვარი. დღისი დამსახურება ეს ყველაფერი. კი, გეთანხმები აბსოლუტურად. მე არავის გინება არ მინდა პიროვნულად, მაგრამ მე შენ ჩემგან განსხვავებით ძალიან ჭკვიანად მიუდექი საქმეს და მე შენგან განსხვავებით მეგონა, რომ ვინც ლაპარაკობდა პატრიოტიზმზე, ღირსებაზე, ყველა კაი კაცი და ყველა კაი ადამიანი იყო. ძალიან ბევრ ჭაობში მოხდი საქართველოსი. მე არ მახსოვს ახლა ვისი სიტყვებია ეს, არ მახსოვს, მაგრამ მაგარი სიტყვები როა და მეთანხმები შენც, რომ ყველა ნაძირალის საბოლო თავშესაფარი ხო პატრიოტიზმიაო რა. მოირგეს ეს ჩვეულებრივად, აი ესე ლამაზი ჩვახასავით. პუბლიცისტის სიტყვები და აქვე დავაყოლებ იმას, სადაც უსამართლობა, იქ სამშობლო კერა ნაგვის ბუნკერიაო, ესე თქვა და დამიჯერე რა, სადაც ზვიად გამსახურდიას აგინებენ, სადაც მერაბ კოსტავას აგინებენ, სადაც ხაზარაძე კოსტავაზე ხელის დამრტყმელი, ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ლიდერია და გადამრჩენელი, ხო? მე შეიძლება გულახდილად გეტყვი რა. შეიძლება მე ბევრ რამესთან მიმართებაში მქონი არასწორი პოზიცია, მაგრამ ეთყობა დღეს ყველაზე მეტი ამაყივა, რომ ამ ადამიანებს მუხლი არ მოუხარი არცეთ ფრონტზე. შეიძლება დავზარალდი, მაგრამ წარმოუდგენელია. უფალიც ამბობს, ნეტარ არიან დევნილი სიმართლისათვის. სიმართლისთვის ვარ და ნეტავი ვიყო აქ ჩამოსული ბანკამაწონის გულისთვის, არა ვარ ამის გულისთვის. პოლიტიკური მიზნების გულისთვისა მე აუცილებლად დავბრუნდები ჩემ ქვეყანაში, როდესაც ამათი მფარველები, მარადიული ფარაონები არ ყოფილა. ისინი დაეცნენ. დავით, ერთი რაღაცა ფრაგმენტი გამახსენდა, კინო როა ნათლია.
კი რაღაცა ბანალურია, მაგრამ ყველაფრის რესტავრირება მოხდებაო, მაგრამო სულის ვერ მოხდებაო, სულისო. შინაგანი სამყაროს რესტავრირება ვერ მოხდება. რაც ახარ, ის ახარ და აზრი არ აქვს შენ, ლამაზ ჩოხაში გამოეწყობი თუ ძონძებში იქნები. თავარი ადამიანი იყო, თავარი ადამიანი იყო, ვინ ახარ, რა საქმეს აკეთებ. ადამიანი ფასდება თავისი გაკეთებული საქმით და არა სიტყვით და არა ყვირილით, რომელიც უფრო გვაზარალებს დღესდღეობით. და რა მდგომარეობაში ვართ, ყველამ კარგად იცის. საუბრობენ მარტო იმაზე, რომ თურმე მე მორალურად მჭირდება გადარჩენა და ჩემს ფიზიკურ გადარჩენაზე არავინ არ საუბრობს, როდესაც 2 მილიონი ემიგრანტი ყავს და 1 მილიონი ჩემოდანზე ზის. რატო იმას არ კითხულობენ ერთი, ვინ რა სჭამს, სოფლებში შავიდნენ, დაკეტილებია სახლები და აი ახლა მე სადაცაა ვარ კასპში. აქედან 200 მეტრიც არ იქნება. ამასინათ ქალბატონი მეუბნებოდა, რომ 87 წლები იყო, როდესაც ეროვნული მოძრაობა შეკრთაო და მერაბ კოსტავასთან მოგვიწია მისვლაოდა. კაციო ისე ციღატაკეში ცხოვრობდაო, რომ იატაკზე კონსერვის ქილის თავსახური ქონა დაჭედებულიო, გახრეტილი იყოო და ადამიანი გამოდის, რომელიც არის წეღანაც აღნიშნე, ნებების და სურვილების მონა და მისი მთავარი ამოცანა არის მომხვეჭველობა, მეტი ფული, გავლენა ხელისუფლების მიმართ, დაუოკებელი შეტენვა უკანალში, ნაციონალური მოძრაობის დროს მიშისტი იყო, დღეების წინ ბიზნესტი იყო, დღეს ალტინფოშია, ზეგ ალბათ რა ვიცი, მოქალაქეთა კავშირი აღსდგება იქიდან, რომ აღარ ბრუნდებიან ადამიანები და აი ეს ადამიანები გვიკითხავენ მორალს და მერაბ კოსტავას, რომელიც იყო იდეალისტი, რომელიც ვერანაირად ვერ გატეხეს. ადამიანი იჯდა ციმბირის ლაგერებში, გულაგებში, კი შიშველი შეაგდეს ადამიანი და დილით რო შევიდნენ და გაყინული უნდა გამოეტანათ, სკუმბრია თევზივით კაცს ოფლი გაზდიოდა, მთელი ღამე იხტუნავა და ირაკლი ზაქარაიშვილი გამოდის და საუბრობს იმაზე და ჟურნალისტი, ჯერ მაგისი ჟურნალისტობა რა ვთქვი მე, მეც ჟურნალისტიკაზე უნდა ვიყო და ეგეც ერთი სიტყვა არ შეუსწორა, ან ბოდიში მოეხადა იმ მომენტში, თავიდან ბოლომდე ჩართული იყო იმაში, რაც წინასწარ ახლა ნალაპარაკები ქონათ მაგას, რა თქმა უნდა, რომ წინასწარ არის დაგეგმილი. მაგრამ ეს იყო მორგოშიასთან შეთანხმებული თემა, ეხო. მე ის რა ვიციან იყო, მაგრამ პროდიუსერი ვიყარი. პროდიუსერი ახახმებს მაგას. შენგან მე არ ვიტყო არაფრის დამოწმებას, უბრალოდ მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ძალიან კარგად ვიცნობ ამ მორგოშიას ვინც არის. იცით რა ხდებოდა, მე ვაღიარებ, რომ მე მსხვერპლი ვიყავი ამათთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ეს ხალხი ეწეპებოდნენ ქვეყნად ისე ადამიანებს, ვინც ღირსებისთვისა და თავისუფლებისთვის იბრძოდა რა საკუთარი ერის და ხანდახან იცი რა მომაბრუნებდნენ, უცებ გადაიღებდნენ ჩემთან სურათს და ჩემი სურათები ამათ სოციალურ ქსელებში ხვდებოდა და ვიღაცას არწმუნებდნენ ეთყობა იქ უშიშროებაში, რომ ეს ჩვენთან არის და ჩვენ მასთან ურთიერთობა გვაქვს და ასე შემდეგ. ეს მასაც ხო დააბრალეს, შენ ძმასაც ხო დააბრალეს, ისო მოიცადე რა დააბრალეს, ბევრი რამე დააბრალეს, მაგრამ ერთი იყო მაგარი სასაცილო. ხო, არ ვიცი, ერმილეს ძალიან ბევრი რამე დააბრალეს, მაგრამ მე მარტინენკოებს, მორგოშიებს და ასე შემდეგ ერთ რაღაცებს შევახსენებდი, როდესაც ჩემ ძმას რამეს დააბრალებენ, გაიხსენონ, რომ ჩემი ძმა 2008 წლის ომის მონაწილეა, მის პირად საქმეში დევს მისი მეტაურის დახასიათება, რომელიც წერს, რომ მას აბძოლო მოვლენების დროს იარაღი ხელიდან ბარეორივი დარგაუგდია და არ გაქცეულა. 2008 წლის ომის მონაწილე ვარ მეც და ჩემი ისტორია, ჩემი გვარის ისტორია, მე არ ვლაპარაკობ სნობურად ჩემზე, აქედან არიცხება. ჩემი мама პოლიტპატიმარი იყო, მე პოლიტდევნილი ვარ და ამავდროულად ჩემი დიდი ბაბუა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლობდა იმ დიდომში. არც ისე დიდი ისტორიის უკან. ამიტომ მე ახლა მორგოშია ჩემზე რა სიტყვის და ჩემ ძმაზე რა სიტყვის, ნამდვილად არ არის საინტერესო ირაკლი. ჩემთვის მტკივნეული შეიძლება იყოს ვირისგან ციხლი და არა საწყენი. უпростоრაც საწყენი, მაგრამ არ ამტკივნე, როგორც გინდა ისე გაიგეთ. მე ერთი რაღაცის თქმა მინდა ჩემო ახალგაზრდა მეგობარო. თუ საქართველოსში შენაერი ადამიანები დღეს გაქრება, ესენ იმძლავრებენ და ქართული ოცნება ქვეყანაში ჰეგემონიურად პოლიტიკურ სადავებს ბოლომდე ვერ დაიცავს. ის დაკარგავს უახლოეს მომავალში ხელისუფლებას, როგორც ჩვენ აღნიშნე, აქ არის სოციალური, ეკონომიკური პრობლემები და უახლოეს მომავალში ხალხი ამას პასუხს გასცემს კუჩაში და როდესაც ეს მოხდება, როდესაც ისინი დაკარგავენ ფარველებს პოლიტიკური ეშელონებიდან, აუცილებლად მაშინ მოხდება ჩვენი ქვეყანაში ჩამოსვლა და მათ ჩვენ მოუწყობთ ღირსეულ სასამართლოს,
საზოგადოებრივ სასამართლოს და არა მურუსიძის სასამართლოს, არა ისეთ სასამართლოს, სადაც ჩემი ძმა 12 აგვისტოს ეროვნული ღირებულებების გამო დაიჭირეს, სადაც ცდილობდნენ, რომ ჩემი ძმის დაჭერით ჩემზე შური ეძიათ, სადაც ბავშვების წამება დამალეს წინახი და შელის დროს სამხედრო ბაზაზე და სადაც 1000 დანაშაული ხდებოდა, სადაც ლევან კობაიძე შეერაღებული ძალების ოფიცერი პოლიტიკური დევნილი გახადეს, ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროსაც იყო პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლი და 2008 წლის ომის მონაწილე, სადაც პუტჩისტები მართავენ სახელმწიფოს, სადაც ვეტერანთა დეპარტამენტში ნაძილები ზიან, სადაც ყველაფერი ხდება, ოღონდ არა ეროვნული. მე ძალიან ბევრი რამის ჩამოთვლა შემიძლია და ჩემი მონოლოგი შემიძლია დიდი ხანი გავაგრძელო, მაგრამ მე არავის თავს არ შევაწუხებ რა. მე უბრალოდ ამ სიტყვით მინდოდა მეთქვა, რომ ვინც ახლა უყურებს ამ ეთერს, ვინც მოგვიანებით ნახავს, მოусმინეთ ამ ახალგაზრდა კაცის სიტყვებს, ეს არ არის ის კაცი, რომელიც ადმე დაიმალება, ვინმე სი შეეშინდება, მან ეს ყველაფერი დღეს საკუთარი რისკის ქვეშ თქვა აქ ჩემთან. ეს საკუთარი რისკია, ეს მისი სიცოცხლის, მისი თავისუფლების რისკია. თავისუფლების რისკია, იმიტომ ხვალდა ზეგ შეიძლება მას მიადგნენ ჩემი ძმასავით და დაიჭირონ არაფრის გულისთვის. მას მიადგნენ სრულიად შემთხვევით და დააჯარიმონ. როგორც ფინანსური წნეხი, ისე იდეოლოგიური წნეხი, ისე მორალური წნეხი, ისე სოციალური წნეხი მასე გააკეთონ. ჩვენ ეს ძმებმა, ნემსაძეებმა გავიარეთ. მარტინენკოები ჩვენ ამას ვერ გვასწავლიან რა ხდება და დააფასეთ ეს კაცი. მოუფრთხილდით ამ ადამიანს, იმიტომ რომ როგორც ირაკლი შენ თქვი, მე ერთ რაღაცას შევახსენებ ამ საზოგადოებას, ეს არის ფილმიდან ქალის სურნელი. არა, ამპუტირებული სულის შეცვლა არ ხდება პროტეზით, თორე ომში დაკარგული ფეხი შეიძლება პროტეზით შეცვალო. ძალიან დიდი მადლობა შენ ამ ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის და ეს ეთერი გახდეს ზოგისთვის, უმეცარისთვის თუ შემთხვევით შეცდომილისთვის რეალური მაგალითი, თუ სად უნდა იდგეს. მადლობა შენ ყურადღებისთვის. და ყველაზე მთავარი დავასრულებ. გესმის? რა თქმა უნდა, მესმის. თელი ჩვენი საუბარი ეხებოდა მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას თემაზე ვისაუბრეთ და იმ შეურაცხყოფაზე, რაც მიაყენეს ამ ხალხს. და ეს ადამიანები მარტო მოდის გამო არ ვცემ ამ ხალხს პატივს. ჩემთვის ეგ ადამიანები არიან მისაბაძი მაგალითი, მისაბაძი ხალხი და შესაბამისად მე თუ დღეს რაღაცას ვამბობ, ზურგს მიმაგრებს მათი იდეა და ის, რომ ჩემთვის თუნდაც თავისუფლების აღკვეთა, ეს არ არის რაღაცა ტრაგიკული, როდესაც მერაბ კოსტავა სად იყო და როგორ იყო ციმბირის ციხეში, მით უმეტეს ახლა საბჭოთა კავშირის ეპოქაში, იმაზე მეტი რა უნდა გაუკეთონ ადამიანს, ვიდრე მაშინ გაუკეთეს ამ ხალხს. და შესაბამისად ჩემი სიტყვები არ არის რაღაცა მოჩვენებითი, შესაბამისად, როდესაც ვახსენებ მერაბ კოსტავას, ისე იქნება ყველაფერი, როგორც ეს ამ ხალხს გაეხარდებოდა, როგორც ჩათვლიდნენ საჭიროდ, რომ ესე უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, რაც დღეს ვისაუბრე, ვსაუბრობ ამას არა სუბიექტური გადმოსახედიდან, არამედ ობიექტურად. როდესაც საუბარი მიდის მესამე პირში, თუ არ მაქვს მე იმის დამადასტურებელი ფაქტები, რომ მაგალითად ხელი დავადო და სახელი დაგვარი აღნიშნო, ამას არ ვიტყვი. მაგრამ როდესაც არის ფაქტები, რა თქმა უნდა, დაუფარავად იქნება ყველაფერი. არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება ოპოზიციის, თუ ადვოკატები იქნებიან, თუ ეს მოჩვენებითი პატრიოტები. ეს იყო ჩემი სათქმელი. მადლობა შენ ჩართვისთვის. მადლობა კიდე მაყურებელს იმისთვის. მადლობა შენ ჩემთვის. რომ დაგვითმეს. მომეგობრად. და უფრო ფართო მასშტაბს თუ მიიღებს ჩვენი ესეთ საუბარი ხოლმე და ჩართვები იქნება, უფრო კარგია, რომ საზოგადოებას არ ქონდეს ისეთი წარმოდგენა, რომ ამ ქვეყანაში ვიღაც ვიღაცები ქმნიან იმ ამინს, რომელთაც მოვლენ ქვეყნის სათავეში, ჯერ რომელ სათავეში მოსვლაზეა საუბარი. სიცხვილია რა მართლა. თუ იმეს გონია, რომ ეს ადამიანები ვინმეს ანაშინებენ, რეალურად ვარსებობ და ზოგზოგი ერთივით fake account-ები არ ამაქვს და კიდე ზოგზოგი ერთებზე პასუხია გასაცემი, როგორც ფიზიკურად, ისე სიტყვიერად. არ ეგონოთ, რომ დაუწყებულია რაღაც რაღაცეები და ყველას გაეცემა პასუხი. არავის არ ეგონოს, რომ ან ვინმეს ეშინია, ან კიდე ვინმეს გამო ხათრეთ თავს ვინმე შეიკავებს. პასუხი იქნება უკაცრეს. მადლობა. აუცილებლად ჩვენ ჩავერთებით ვისაუბრებთ სხვადასხვა სოციალურ პრობლემებზე, მაგრამ ეს შენი გამბედაობისთვის მადლობა. რავი, შეიძლება მადლობასაც არ უნდა გიხდიდე და ალბათ არც უნდა გიხდიდე. ჩემი დანაშაულიც არის ეს, რომ კაც ასეთ რაღაცაზე მადლობას, ეს ჩვენი ვალია, ირაკლი.
ვალია ეს ჩვენი სიმართლის თმა რა, ეს ჩვენი მოვალეობა რა. ამიტომ ჩემო ძმაო, ხო, როცა ზოგადად წერ Facebook-ზე თუნდაც ყავ შენი აუდიტორია, ვალდებული ხარ, მხოლოდ პოსტები არ უნდა ქონდეს გაშალაშინებული ისე, რომ ვიღაცას გული არ დასწდეს და ირიბად ისაუბრო. უნდა ისაუბრო ყველაფერი იმაზე, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის თავისუფალი ჟურნალისტიკა, არ არის მედია თავისუფალი და ეს ყველაფერი არის მოჩვენებითი. შევხედოთ, ყველა პარტიას თავისი ტელევიზია აქვს, საუბრობენ იმას, რაც აწყობს და შესაბამისად დღეს არც რუსთავი ორს აწყობს ჩემნაირი ჟურნალისტი, არც მთავარახს, არც იმეს, არც მაესტროს, არც ალტიმფოს, არც ობიექტივს, იმიტომ რომ ყველა ტელევიზია ეკუთვნის ჩვენს ქვეყანაში არსებულ აბსოლუტურ უმრავლესობას პოლიტიკური პარტიებისა. ეს არის სიმართლე. თუ ვწდები რამეში, შეუძლიათ ვისაუბროთ. პირადში თუნდაც ესე ვიდებატოთ და ის გადავწყვიტოთ ფინარი თყვარ მართალი. მადლობა შენ ყურადღებისთვის. აბა კარგად, წარმატებები შენ საფრანგეთში და აბა შენ წარმატებები, წარმატებები. აუცილებლად ვისაუბრებთ კიდევ, გაიხარე ხამენებისა ჩემო მეგობარ, პროექტი. კარგად. ჩემო კარგებო, ჩვენი ხელი იყო ამ საღამო ეთერის სტუმარი, თქვენ ნათლად დაინახეთ ის რისი თქმაც მინდოდა, ეს არ ვიყავი ხო, ეს არ იყო ჩემი ილუზიები, ამ ახალგაზრდა კაცმა ილაბარაკა თავისი რეალობა, თავისი სიმართლე, დაიცვა თავისი სამშობლო, დაიცვა თავისი ქვეყანა და ეს ყველაზე მეტი დაცვა, ვიდრე დღეს ვინმე შეიძლება რამით გააკეთოს. აბსოლუტური ტირანიის დროს, სადაც გოშიები, სხვადასხვა მამაძაღლები, ქართული ოცნება და კიდე სხვა ტირანები მეფობენ და თამაშობენ როლებს კონსერვატორის, სიმართლის თქმა ნამდვილი გმირობა არის. მაგრამ ეს არა ჩემგან, ვინც იმყოფება დღეს საქართველოში და ვისგანაც ისმენდით ამას. ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს გმირი. გმირი შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც გათვითცნობიერებულ სიკვდილზე წავა სამშობლოს გულისთვის. და ზუსტად მე ვეხები ამ საკითხს და ამიტომ ვსაუბრობ ამას. მე მინდა ყველა მიცოდეთ, რომ ჩემმა ძმამ ერმილე ნემსაძემ ოფიციალურად ამ ხალხს მოუწოდა, შესთავაზა სხვადასხვა ეთერები, შესთავაზა საკუთარი პოზიციების დაცვა პირდაპირ ეთერში, მაგრამ გოშიები ზუსტად მაშინ, როგორც სამ ქვეყანას უჭირდა, როგორც ომის დროს ჩვენ ვიდექით იქ, სადაც უნდა მდგარიყავით, ისე დაიმალა. ეს არის ტიპიური ომი, ეს არის თავდაცვითი ომი საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ღირსების, საკუთარი შთამომავლობის, მაგრამ მარტინენკოებს არ შეიძლება ჰქონდეთ ეს ღირსება, რომელიც საკუთარი სამშობლოს დაცვის და მის წინაშე მოვალეობის და მის წინაშე ღირსების ელემენტებს შეიძლება შეიცავდეს. ან გასაგებია, ის არც არის ამ ქვეყნის ტომელი და მისთვის წარმოუდგენელია ვიღაცას უყვარდეს სამშობლო. მაგას უყვარს მისი სამშობლო, რომელიც საქართველოს ნამდვილად არ არის. და მე კიდე არ ვიცი, ვინ თამაშობს ამ როლებს, მაგრამ მე ერთი რაღაცა ნამდვილად შემიძლია გითხრათ რა. ასე არ გაგრძელდება, ასე არ იქნება, რომ ამ ყველაფერს თავისი პასუხი, თავისი სახელი, თავისი გვარი არ ქონდეს. დიახ, ამას ყველაფერს აქვს თავისი შეხედულებები, თავისი სახელგვარი ქვია ამ ყველაფერს. ამის უკან დგას მურგოშია. აი ეს ნაძირალა, რომელმაც საკუთარი ნათლი მამა გაყიდა, გიგი თქვენ წარმოგიდგენიათ ადამიანმა ასე ვაჭრულად იუდურა დაარჩიოს. მე არ მინდა ხა მის პირად სივრცეში შევიჭრე და ეს არც არის ჩემი საქმე, მაგრამ როგორ შეიძლება შენ კონსერვატორმა, ღირსების დამცველმა ადამიანმა ერთი შვილის ნათლიად ყავდეს ისეთი რადიკალური სისხლიანი ჯალათის ოჯახის წევრი, როგორიც არის კოდუა, სისხლის მსმელი კოდუა და მეორე ნათლიად ყავდეს ესა ემზარკვიციანი აგერ და მაგათგან გამწარებული სანდრო ბრიგაძე რა. ანუ მოგინდება იმ ნაციონალური მოძრაობის კურჯინში ჩაჯდები და მოგინდება მერე აქეთ გადმოჯდები ეროვნულ ფრონტზე. მე არ ვილაპარაკებ ბრიგაძის მაგივრად, იმითო არ ვილაპარაკებ, რომ ეს მისი პირადი სალაპარაკოა და შეიძლება ის ნათლი მირონობის წინაშე დებს გარკვეულ ვალდებულებებს და ამიტომ არ ლაპარაკობს, მაგრამ ეს მისი საქმეა, მე არ შევაფასებ მის პოზიციებს. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ როგორ შეიძლება ვინც არ უნდა იყოს, თუ ნათლიად გაიხადებ, მეფეები არ ეუბნებოდნენ გლეხებს ნათლი მირონობაზე უარს, მაგრამ როგორ შეიძლება კაცი თუ ნათლიად გაიხადა, ისეთი კაცი გაძარცვო, მოპარო, წაართვა, ფეხში ეგრეთ წოდებული ჩხირი დაუდო და წააქციო. ასე დაუდო იმ კოდუასაც მორგოშიამ, ასე დაუდო იმ სანდრო ბრეგაძესაც და კიდე ბევრსაც, იგი მესამე გაუძარცვია ვიღაცა.
მე არ ვიცი ეს ხალხი ვინა, მე ძალიან ერთი რაღაცა კარგად ვიცი, რომ ის მთელი აქტივი, სადაც ეს იდგნენ ხელისუფლებასთან ხდებოდა ამათი ვაჭრობები, იქ რაღაცა სამშენებლო კომპანიებით, იქ სხვადასხვა მამაძაღლობებით და საბოლოო ჯამში ქართული ეროვნული ღირებულებები გაიძარცვა ამ გოშიების და მამაძაღლების მიერ. წუხარ, რო ასე იყო, მაგრამ ალბათ უფრო მეტად დავწუხდები თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ასე არ უნდა გაგრძელდეს და არც გაგრძელდება. როგორც ჩემთვის ცნობილია, აგერ ნავთო ბიზნესში მოუნდა ჩაჯენა რუსეთის ფედერაციიდან, რომელიც 150 მილიონი დოლარის საქმე იყო და მას ამოარტყეს უკვე ერთ ადგილზე წიხლი და უარი უთხრა ამ ბიზნესს. ეხლა გვიანია, საფში მივდივარ, ოღონდ განსხვავებით საქართველოდან მე ამ სიბნელეში თავს არავინ არ დემესხმება, იმიტომ რომ მე არ ვიმყოფები საქართველოში. ეს არის ჩემი გარანტი იმისთვის, რომ დღეს თავისუფალი სიტყვა ვილაპარაკო. აი ეს არის ერთადერთი მოტივი ის, რატომაც მე პოლიტიკური დევნილი ვარ. რა შეეხება იმ სიტყვებს მორგოშიელების და ლიჩნალდ მორგოშიშიას, იმიტომ რომ ეს ტიპი აჟღერებს სხვადასხვა სხეულებიდან თავის სიბინძურეს, ხო? მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ თითქოს ჩემი ძმა მიტო დაიჭირეს, რომ მე აქ პოლიტიკური თავშესაფარი მიმეღო. ნაძირალა ხარ შენ და ტუტუცი ხარ შენ. აი ეს კურდღელი ხარ, აგერ ჩემ წინ რო გარბის, გამიგე? ხო და მაგაზე მე შენ პასუხს არ გაგცე. მაგაზე პასუხს გასცემ საერთაშორისო სასამართლო. ადამიანთა უფლებების სასამართლო სტრასბურგში, სადაც შენ პატრონებს გოშია ეჩივლებათ და დაიდება ტიპიური ფაქტები. ჩემმა ძმამ ორი სასამართლო პროცესი მოიგო. მაგრამ სამართალი და მართლმსაჯულება არ აღდგა, იმიტომ რომ შენაირი გოშიების არის ეს ქვეყანა. და იქ სამართალს ვიღაცა მოსამართლე კი არ ადგენს. იქ სამართალს ადგენს შენაირი გოშიას პატრონები. და ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხნის ისტორია არ არის ჩემს ქვეყანაში. ეს თქვენი სამართალია, ეს თქვენ გინდათ იყოს ასეთი საქართველო, თქვენ გინდათ ესეთი წარსული გქონდეს, რომელსაც ყარნახო. ისე გინდათ, როგორც ჩემთან მიმართებაში მოიქეცით, რომ თავს დამესხით, დაზარალებული ვარ და თან ასეთი დაზარალებული დევნილი ვარ. თქვენი დედა ვატირე თქვენი, თქვენ არაკაცებო. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავის სახეს მიიღებს, ეს ყველაფერი თავის ფორმას მიიღებს და თქვენ ამაზე ყველაფერზე პასუხი არ გექნებათ. 200,000-ის ქურდებო, იმ ბიჭების ციხეში გამშვებებო, იმ საცოდავი ბიჭების, რომლებიც თქვენი პოლიტიკური აქტივის გამო გამოიყენეთ. მახსოვს, მე აგერ ქართული მარშის დროს იყო ხალხი დაჭერილი, მაგრამ ღამეებს ათელებდნენ მიტინგებით და ხელისუფლებას აწუხებდნენ. არ ვიცი მე ვინ როგორ თანამშრომლობდა ხელისუფლებას, მაგრამ იმდენი კი მოახერხეს, იქ ცირა იყო ჯავახიშვილი ადვოკატი, რომ ეს ბიჭები გარეთ გამოიყვანეს. ამ აქციებით, ამ ბრძოლებით, ამ ყველაფრით რუსთავი ორის წინააღმდეგ ღვთისმშობელი რო შეურაცხყვეს, მორგოშია იქედანაც დაიმალა იმ საქმიდან. აი ეს არის სიმართლე. მაშინ ეს ხალხი არ გამოსულა და ფული გჭირდებაო და არაუგროვებია. არაუგროვებია ეს ცირა ჯავახიშვილი, ის ადვოკატი, ქალი უკაპიკოთ იცავდა იმ ბიჭებს. მკერდით ეფარებოდა. აი ეს არის რეალობა. და თქვენ რა ქენით? ეს მამაცმავალი შემოაგდეთ. ბაჩო ახალაიას ძმის და თახალაიას ადვოკატი, მამაცმავალი, პედოფილი. აი ესეთი როჟები შემოაგდეთ. ჯერ თქვენს პარტიაში როგორც წევრად და მერე იმ ვაშკაცი ბიჭების დამცველებად, რომელიც ქვეყანაში იმ მანკიერ დამოკიდებულებებს ეწინააღმდეგებს. სად ახართ ახლა ვინც მისმენთ აი ეს ტიპები, ვინც ვანური ქუდები დადიხართ მაგ მორგოშიეს პარტიებში და იძახით, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ღირსება, ჩვენი ჩარწმუნოება. ეს ფაქტი თქვენთვის თუ ეს არის, რა ქვია, ასე ერთი ხელის გადასმით საუაროა, აგერ შემოგითვალათ ჩემმა ძმამ, ხო? ჩამოვალ, დავიფიცებ ხარზე და მოდით და დაადებით ხელი, თუ რატო ხართ მაგ პარტიაში, თუ ამის ტრაკი არ აქვს. ნებისმიერ ძმას საწენა რა გეუბნებით, ძმებო, ქართველებო? მე თვითონ ყოფილვარ მსხვერპლი ასეთი გაუგებრობების, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ასე უნდა გაგრძელდეს, კაცო? მორგოშია არის ჩოულებრივი დღეს ირაკლი ზაქარაიშვილი. ოღონ სხვანაირი სახის მამაცმავალია ჩემ იმ ის ელემენტარული ზაქარაიშვილი ჩემთვის კიდე უფრო სუბთაპიროვნებაა ვიდრე მორგოშია. თვითონ სულიერი პედერასტია, გაცილებით უფრო სამწუხაროა და მტკივნეული ვიდრე ხორციელი. ჩემთვის პირადად ასეა. კაცი რომელიც საკუთარ ნათლი მამას გაყიდის, ღირსებას გაყიდის, ბიჭებს ჩააჯენს, იმ გაჭიროებულზე ფულს აკრიბავს და ამას გაფლანგავს და საკუთარი კეთილდღეობისთვის მოიხმარს,
ერთი ირაკლი ზაქარაიშვილი საკუთარ უკანაში ფალოსის შეყოფით რაც გააკეთებს იმაზე ცუს ვიდრე ამან უკვე გააკეთა საკუთარი ერისთვის და ხალხისთვის. ეგ არის მკივნეული. თორე არავის ლოგინი მე არ მაინტერესებს. მე მინდა დავასრულო ეს საუბარი და მე მინდა რომ ამ საუბარს კონდეს გაგრძელება საქართველოში. და ექნება შეიძლება მილიონიანი სტუდიიდან არ გელაპარაკებით სიმართლეს, მაგრამ გელაპარაკებით იქიდან საიდანაც უნდა გელა. მე მსხვერპლი ვარ ჩემ ქვეყანაში. ძალადობის რომლის მონაწილეს მორგოშია არის და ზუსტად ირაკლი ზაქარაიშვილის ნაირი ადვოკატი მარიამ კუბლაშვილი დაუყენეს იმ ხალხს ვინც ჩემზე მოახდინა ჩასაბრება მიდევნება და ჩემი განადგურების მცდელობა ჰქონდა ფიზიკური ძალადობის ხორული შესაძაცავად და ეს მარიამ კუბლაშვილი დღეს აგერ უკრაინაში გაქცეული მიხეილ სააკაშვილის თანამოაზრის დიალორტკი ფანიძის შექმნილია რომელიც უკრაინის კონდაზვერვის სამსახურის უფროსად დაინიშნა მისი საყვარელი და ერთ-ერთი ელემენტი იყო ეს არის რეალობა ეს მის პარტიაში ეს მამაცმავლები უშიშროების ასეთკები ვითომ ადვოკატები ვითომ გმირები ეს შემთხვევითი არ არის ეს არის შექმნილი ქაოსი და მართული ქაოსი ჰიბრიდული ელემენტები არიან ყველა ჩემი ქვეყნის მოწინააღმდეგეები არიან და სანაპირში სული მედგება ამას გასანადგურებლად ვიბრძოლებ. მე ამაზე ვინმეს თამფიცი არ მჭირდება. მე ამაზე ორჯერ მივეცი ფიცი. ერთი როგორც ოფიცერმა, პირველად როგორც რიგითმა და მეორე როგორც ოფიცერმა. და მე ამის ვალდებულება მექნება ყოველთვის. ახლა წაიღეთ ეს თქვენი ტელევიზიები, დაახვიეთ და გაიკეთეთ ერთ ადგილზე. ჩემს სიტყვას და ჩემს ადგმელს ჩვენი რად გელაპარაკებით აქედანაც. ერთი არხი დამიბლოკეს. ჩემს ძმას დაბლოკილი აქვს, აუცილებლად გამომყევით. Facebook-ზე, ისა, YouTube-ზე, YouTube არხზე ვდებ ყველა ამ ვიდეოს და მე მინდა რომ ყველასთვის იყოს ცხადი, ყველასთვის იყოს რეალური ის, რასაც ვლაპარაკობთ ჩვენ, ჩვენს ხეულზე გაიარა ქვეყნის უახლოესმა ისტორიის, გარკვეულმა ნაწილმა, თუ არა მთლიანმა ნაწილმა, პოლიტიკური ისტორიის ნაწილმა. და ჩვენ არასდროს ჩვენ როგორც ჩემი გვარის, როგორც ჩემი ოჯახის ღირსება იყო, მე არავისთვის ფული არ მომითხოვია იმის გამო, რომ პოლიტიკურ აქტივიტეტში ვიყავი და ჩემი ქვეყნის გულისთვის ვიბრძოდი. კი, მე ბევრჯერ გავხდი მსხვერპლი ამათი თამაშების. მე დავტოვე ჩემი უსაყვარლესი პროფესია. სხვისი გულისთვის და გავაკეთე ეს. მაგრამ მე სხვანაირი ვალდებულება არ შემეძლო სხვანაირად მოქცეულიყავი. ბევრჯერ დავდექი იმის წინაშე რომ დამიჭერდნენ. ამაზე შეგუებული იყო ჩემი ოჯახი, მაგრამ უკან ნაბიჯიმი არ გადამიდგია არასდროს. და მე მთელი პრეისტორია მაქვს ჩემი ცხოვრების და ბრძოლის. იმიტომ რომ მე ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგი კი არ ვიყავი. მე ეროვნული იდეებით ვიზრდებოდი. და ამ ქვეყანაში მე გავხდი მსხვერპლი იმ პუტჩისტების, რომელმაც ზუსტად 9 აპრილს ქართულ საზოგადოებას ესროლა. ეს არის რეალობა და შემდეგში გახდება თქვენი შვილები ამის იმ სხვერპლი. მადლობთ ყურადღებისთვის.